Shen Gaetsani am gegmeps romelic sheimushavam tavrobam, romelsats etapobriva tsarmogidgenen svadasva detalebs, rogoria sheni shtabeshteleba da ramdenat miichnev rom igi sheesabameba dges kveqanashi shekvnel rtul ekonomikor vitarebas. Mesegi, gegma da misi tsalkeuli aspektebi, romelic ukve gamokveqanda, bevr sazogadoebis did natsils adzlevs shesadzleblobas, svadasva mimartulebit, zogiert shemtkhovashi gatvalisinebulia finansuri dakhmareba, zogiert shemtkhovashi ki rats mepiradad upro metad momtsons aris biznesis daqebis an ganvitarebis khelshetsqoba. Ai am kutkhit sakhmtsqos aktivroba zalze misasalmebelia da igive turizmtan mimartebashits kargi ari rom turism sats mieca gargveuli orientirebi tu ra tarighebidan sheezleba operireba tu daushvat ra ras unda elodos biznesis es segmenti sakhmtsiposgan ra sheghavatebi ekneba ra tundats ra regulatsiebis kvesh mouzevs mas mushaoba da ase shemdeg da es gamjvirvaloba da biznesis khelshetsqobis mimartuleba sakmaot partod aris chadebuli strategiul gegmashi da mimachnia rom shesadzlebelia jer kidev ratkma unda akhali parametrebits da ემატოს და ახალი მიმართულებით, მაგალითად, სოფლის მეურნეობის სამინისტროს არ გაუკეთებია ჯერ პრეზენტაცია და ველოდებით მათგან კიდევ უფრო სიღრმისეულად ჩაშლილ დეტალებს, თუ რას აპირებს სოფლის მეურნეობის სამინისტრო, მაგრამ მთლიანობაში შეიძლება ითქვას, რომ საზოგადოების ფართო მასებს ემსახურება ეს სტრატეგიული გეგმა. Ra sitqi imastan im dakhmarebis zomebtan dakavshirebit, anu im svadasva mimartulebit gamoqopel subsidiebtan dakavshirebit, romelits mtavrobis khelmzvanelma gaakhmiana, ramdenad sheesabameba es chveni kveqnis mashtabs, chveni byudzhetis motsulobas da aseve dges ukve chven tsalke gaviget ukve სასტუმროების მიმართულებით, ანუ ტურისტული ინდუსტრიის მიმართულებით, იქნება ხელშეწყობა როგორც საშემოსავლო გადასახადის ნაწილში, ასევე ხელშეწყობა იქნება სესხის პროცენტის დაფარვის კუთხით. გამომდინარე იქიდან, თუ რას ნიშნავს ეს ინდუსტრია და რამხელა მისი მოცულობა, როგორ აფასებს შენ ამ გამოყოფილ დახმარებას, მის მოცულობას? Ok, დახმარება ცალსახად კარგია ამ სექტორს რომ გაიწი, იმიტომ რომ ჭირდებოდათ რეალურად, ამის თქმა ნამდვილად შეიძლება. Თუმცა დაუშვათ დიახ. Თუმცა რაც შეიძლება ამ გეგმას დაუშვათ დაემატოს კიდევ კარგი იქნება სამომავლო დაუშვათ უფრო მეტი ორიენტირი კონდეს დაუშვათ რას ველოდებით უკუგებას აი ამ გაწეული შეღავათებიდან და დახმარებიდან და თუ რა ეტაპზე დაუშვათ პირიქით სამ თვეში იქნება ექვს თვეში თუ ერთ წელიწადში დაახლოებით სად ხედავთ ჩვენი ტურიზმის შესაძლებლობებს რა დონეზე იქნება ის განვითარებული ანუ ეს ტურიზმის ადმინისტრაციიდან იქნება თუ პრემიერ-მინისტრიდან კარგი იქნება რომ აი ამ მიმართულებითაც დაკონკრეტდეს, თუმცა მთლიანობაში თანხობრივად ის თანხები რა ტურიზმის იქნება თუ სხვა მიმართულებებს გაეწია ჯამში რამდენიმე მილიარდლარიან პაკეტზეა საუბარი, საკმაოდ შთამბეჭდავი რიცხვია ქართული ეკონომიკისთვის და გასათვალისწინებელია რომ ეს არის საერთაშორისო მხარდაჭერის უპრეცედენტო გამოვლინება საქართველოსთვის, იმიტომ რომ არა საერთაშორისო მხარდაჭერა საქართველო თავის ნამდვილად ვერ შეძლებდა მსგავსი მასშტაბის პაკეტის შეთავაზებას არც ბიზნესისთვის და ვერც კერძო სექტორისთვის, იმიტომ რომ ფიზიკურად აი ამ შენელებული და ფაქტობრივად ცალკეულ სფეროებში გაჩერებული ეკონომიკის პირობებში საბიუჯეტო შემოსავლებიც მნიშვნელოვნად არის შემცირებული და კარგი არის რომ საქართველოს აქამდე ჰქონდა ის ზურგი, ესე რომ ვთქვათ, ის მაკრომაჩვენებლები და ის შესაძლებლობები, რომელმაც აბოლოო ჯამში ძალიან მარტივად მიაღებინა საერთაშორისო ორგანიზაციების გადაწყვეტილება, რომ საქართველოსთვის საკმაოდ მასშტაბური, სოლიდური რამდენიმე მილიარდოლარიანი დახმარება გაეწია. რომ არა საქართველოს კონკრეტული მიღწევები წინა პერიოდში, საქართველო ვერ შეძლებდა ამ დახმარების მიღებას და ამიტომ აქ ხაზგასასმელია, როგორც პრე, ესე ვთქვათ, კრიზისული პერიოდი საკმაოდ წარმატებული ქართული ეკონომიკისთვის, ასევე კრიზისული პერიოდიც და აგრეთვე პოსტკრიზისულ პერიოდშიც საკმაოდ დამაიმედებლად ჟღერს როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების და ბიზნესის და მთლიანად სახელმწიფოს, ქართული სახელმწიფოს თუ საერთაშორისო ორგანიზაციების ხედვა, რომ საქართველოს ექნება კიდე უფრო მეტი მხარდაჭერა და საქართველოს შეძლებს ეს კრიზისი დაძლიოს ბევრად უკეთესად ვიდრე სხვა ქვეყნებმა, მათ შორის ბევრად უფრო განვითარებულმა ქვეყნებმა. Ვახტანგ, შენი აზრით, რამხელა არ ამოცულობის არის ის ეკონომიკური კრიზისი, რაც შეიქმნა ქვეყანაში და რა დრო იქნება საჭირო აი ამ კრიზისიდან გამოსასულად?
Crizisi საკმაოდ დიდია ნამდვილად ცალკეულ სეგმენტებში ჩვენ შეგვიძლია ზოგიერთი მიმართულება უფრო ადრე განვავითაროთ ზოგიერთი კი შედარებით დიდ დროს მოითხოვს საბოლოო ჯამში ყველაფერი მაინც ალბათ დამოკიდებული იქნება ვაქცინის შექმნაზე სანამ ვაქცინა არ შეიქმნება რთული იქნება ეკონომიკის ძველი ძალების აღდგენა საქართველოსთვის როგორც მინიმუმ ერთწლიან პერსპექტივაში მაგრამ ისიც უნდა აღინიშნოს რომ იგივე სავალუტო ფონდი იქნება თუ სხვა ესეთი მყარი პარტნიორები საქართველოსი, საქართველოს ეკონომიკურ ზრდას წელს მხოლოდ მინუს 4%-ში ხედავენ. ანუ მინუს 4% საქართველოსთვის, მიუხედავად იმისა, რომ ეს უარყოფითი მაჩვენებელია, ამ მასშტაბის კრიზისის ფონზე საკმაოდ კარგ მიღწევად შეიძლება პირდაპირ ჩავთვალოთ. და ჩვენს რეგიონში თუ მსოფლიოს ბევრ განვითარებულ ქვეყანას კიდე უფრო დიდი კრიზისები ელის, ნუ ეს არ არის ჩვენთვის დამშვიდების საფუძველი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საქართველოს შეუძლია ეს კრიზისი ნაკლებით კივილით გადაიაროს, ვიდრე ამას გადაივლის ბევრი განვითარებული ქვეყანა. შესაბამისად, აი ეს დროში ძალიან მიჭირს, რომ ზუსტი თარიღი დაგისახელოთ, მაგრამ ეტაპობრივად ეკონომიკის ცალკეული ასპექტები უფრო და უფრო ფართოდ გაიხსნება და მე ვფიქრობ, რომ უახლოესი წლის ბოლომდე, ანუ 2020 წლის ბოლომდე საქართველოს ჯერ ისევ იქნება შოკის გადაგორების პროცესში და 2021-ის დასაწყისიდან იქნება ალბათ შესაძლებელი უფრო რომ ახალი ძალებით და ახალი მასშტაბებით შეუტიოს ქართულმა და მსოფლიო ეკონომიკამ და შეძლონ ძველი ძალების აღდგენაც და მათი კიდევ უფრო მეტად გაუმჯობესებაც. დიდი მადლობა ვახტანგ ჭართვისთვის. ჩვენ